ჰავაის კუნძულებზე წამიყვან, ჰავაის კუნძულებზე წამიყვან, ჰავაის კუნძულებზე წამიყვან. არა, არა, არა. და ხუთი თოლი. მაგასაც ვნახავთ წავალთ თუ არა ჩემო გიო. დღეს მე და გიო გრანდ კენდის ფრუტოპიასთან ერთად, რომელიც არის შოკოლადის კანფეტი მარმელადით, გადავიღებთ აი ამ ტრენდს და ვნახოთ წავალთ თუ არა წელს ჰავაის კუნძულებზე. ნახოთ. აცდა. ნახეთ მეგობრებო როგორ გამოიყურება. ეს არის ატმის. გავსინჯოთ. აი ამ. ძალიან კაია. ჩემი საყვარელი კონფეტია. ალიკოს ყვითელი ფერი არ უყვარს. მოდი აი ეს იყოს. მოხვდა. მივდივართ ჰავაის კუნძულებზე. პორტოხალი, ზვირი დამიდა ეს პორტოხალი. აცდა. ალუბალი არის ჩემი საყვარელი. ჩემი ჯერია? ალუბალი არის ძალიან გემრიელი. მიდი აბა გიო. აი ქალური ლოგიკა მაინტერესებს ხა. ესე წაიყვანდა, ესე თუ რანაირი. აი ეს. მოხვდა. რანაირად მოხვდა? ცხრიდან ორი რანაირად გამოვიცანი, ხო? ნუ გამოიცანი და. შემდეგი კივი არ გამისინჯავს. ამ გავატყი. მოხვდა თან შუაში ჩემოლალი. ამ თამაშში მე მეორედ აღარ ვითამაშებ რა, აღარ მინდა. აბა ნახოთ. დავიჯერო ეს და ეს გააკეთა? მოხვდა. და წელს აუცილებლად წამიყვანს ჩემი გიო ჰავაის კუნძულებზე. რანაირად გამოვიცანი სამი? რეგეთი იღბალის ხარ, მე რა ვიცი. შენ რომ მოგიყვანე, ცუდად მაშინ მქონდა იღბალი მე. ნამდვილად. მოკლედ მეგობრებო, დაგვიწერეთ თქვენ შემდეგი რაზე ვეთამაშო გიოს, რა შევასრულებინოთ. წელს კი იმედია ჩემი გიო წამიყვანს ჰავაის კუნძულებზე, იმიტომ რომ წააგო. არ მეთამაში. რა, ყველა რანაირად გამოვიცანი ყველა ერთი რა. მე რა ვიცი. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ფრუტოპიას შოკოლადის მარმელადთან ერთად დროებით გემშვიდობებით. თქვენგან კი ველოდები კომენტარებს. ესეც ქალური ლოგიკა. კარგად.